გამარჯობთ, მე ვარ დავით ჩაკირავა. დღეს უნდა გაგაცნოთ ძალიან მაგარი ბიჭი, საქართველოს ნაკრების თავდამსხმელი. არ დაგავწერეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. ეხა როგორც ვწილობო არ პაკურიაში, წავედით დავადგეთ. ჩამოვიდა ბაკურიანში. ველოდები როდის მოვალობო. იმედია მალე მოვა, თორე გავიყინე. ნობო, დავახარ. კარგად თოთ? კარგად. ნობო, შენი პირველი ემოციები მაინტერესებს, ნაკრებშიცა გამომიძახეს. პირველი ემოციები იყო 2017 წელი, ორენბურგში თამაშობდი 3 წლის წინ. დაახლოებით კი ხვდებოდი, რომ შეიძლება და გამომიძახე, იმიტომ რომ კარგ ფორმაში ვიყავი, მაგას თამაშობდი რუსეთის, ეს არ არის პატარა საქმე და ძალიან სასიხარულო იყო, როცა მოვიდა. მაინც სასიხარულო იყო, ხვდებოდი, მაგრამ მაინც ძალიან სასიხარულო იყო, როცა მოვიდა გაფართოებული სია და სადაც ჩემი სახელის იყო და გუარის. ეს იყო ჩემთვის პატარა შოკი, ნერვიულობას ჩაირთო თავისთავად, ნაკრებია და რაღაც პასუხისგებლობა მეტი და ასე შემდეგ და პირველი გამოზახება, მაგრამ სიხარული ჭარბობდა უფრო გადაწონა ეს. 25 წლის იყავი ხო მაშინ? 25 წლის ვიყავი მაშინ. ახლა კი ბაკურიანში ვარ, მაგრამ თბილისის 3 სიტყვით. თბილისის 3 სიტყვით. სიყვარული ალბათ შეეფერება თბილისს. საინტერესო და ლამაზი მიღებულია. ეროვნულ ლიგაში თამაშობდი რამდენიმე კლუბში. შენი აზრით რა პრობლემაა ქართულ ფეხბურთზე? ეროვნული ჩემპიონატი ჩემთვის არ არის უცხო. საკმაოდ ბევრი თამაში მაქვს ჩატარებული და რამდენიმე გუნდიც მაქვს გამოცვლილი. ზოგადად ანუ პრობლემა ერთ რაღაცაში არ ამგონია იყოს, ანუ უფრო რაღაც ჯაჭურად არის მიბმული ერთმანეთზე, მაგრამ ალბათ პირველ რიგში ფინანსური მდგომარეობა არის, რომ ფინანსურად რომ ძლიერად იყვნენ უფრო კლუბები, ბევრს დონეს ბევრად აწევდა დონეს, მაგრამ ანუ საკმაოდ ბევრს აკეთებს ფედერაცია და ჩემი აზრით რაღაც დონეზე იწევა საგრძნობლად ყოველ წელს დონე მატულობს. მაგრამ ან თვითონ ან აი ესე უხეშად რო თქვა, აი ხელფასი, ბიუჯეტი რაღაც, აი ეს ცოტა უფრო მაღალ დონეზე რო იყოს და უფრო ესე ვთქვა ბიუჯეტი და ის რო უფრო ყარი იყოს, უფრო კაი ფეხბურთელებს ჩამოიყვანდნენ, უფრო კაი ლეგიონერები იქნებოდნენ, ჩვენი დონეც აიწეოდა და ქართველი ფეხბურთელები არ წავიდოდნენ სიტყვაზე სხვაგან სათამაშოდ. რა თქმა უნდა, ეხლა რო იყოს ეს ტიპირობა, არავინ არ წავა სამშობლოში თამაში ურჩევნია ყველას, მაგრამ აი ეგ არის, რომ გვიწევს რა, გინდა არ გინდა, მაინც გიწევს, რომ წახვიდე და სხვა ქვეყანაში ითამაშო რა, მაგის გამო. სულ მაინტერესებდა და უნდა გკითხო აუცილებლად. ეროვნულ ნაკრებში, გასახლებში, რომელი ფეხბურთელი ხო თოს დანარჩენ ფეხბურთელებს? ზოგადად ან თამაშამდე ძალიან ისეთი შემართება არის და აი ყველა ერთმანეთს გვერდში უდგავს ამხნევებს და რავი, აი ძალიან შეკრულად არის, აი შეკრული ნაკრები არის ჩვენი, მაგრამ ესე გამორჩეულად ეხა რა თქმა უნდა კაშო კვეკვე რავი, ყველა ეს რაღაცას კარნახობს, ჯაბა ერთმანეთს ამხნევებენ და კარნახი ეს გავაკეთოთ, ის გავაკეთოთ და ანუ ზოგადად ანუ ყველა აქტიურობს გასახლებში, რომ ერთმანეთს ემოცია მიცენ და ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ რა. რომ არა ფეხბურთი, რომ სპორტში ხედავ შეთავს? ალბათ კალათბურთი რა, ყველაზე ახლოს ეხლა ფეხბურთის მე კალათბურთია ჩემთვის. ჩემი ძმა კალათბურთელია, ნაკრებში თამაშობს. შეგიძლია მე ისიც ჩაწერო. კალათბურთელი არის. ნაკრებში თამაშობს, თესეუს გუნდში არის და ამ კალათბურთზე ერთადაც დავდიოდით ბავშვობაში რა, ცოტა ხანი ვიარე, მაგრამ ნუ ალბათ კალათბურთელი. შენ საყვარელი კალათბურთელი? კალათბურთელი
ალბათ კობი იყო, ანუ ესე რომ გითხრა რომ ძალიან NBA-ს უყურებდა, ძალიან ჩართული ვარ და რაღაცა, მაგრამ აი კობის ყველა რაღაცა ინტერვიუები, ისინი თამაშები და რაღაცები ნახი მაგ და აი ძალიან ის იყო ჩემთვის რა. კარგი სპორტსმენი და კარგი კალათბურთელი. მოდი დასაწყისში შევეხოთ. შენ საყვარელი სამბრენდი? აუ Nike, Nike-ს ვერაფერი ვერ ცვლის ჩემთვის. Nike არის პირველი ალბათ. Adidas-ის თავისთავად და Louis Vuitton-ი მე სიმპატიურება კიდე, ანუ ცოტა უფრო solid-ն დასაწყისში რა ესე რომ თქვა. რომელია შენ საყვარელი კინება? კინება სადაც ვარ, რავი, ქაურად ვიგინები ხოლმე, რუსეთში რუსულად, ყაზახეთშიც რუსულად, ყაზახურათაც რავი. დავიწყოთ რუსეთში. რუსეთში იოფ ტვაიო მას ალბათ ყველაზე. ყაზახეთში? ყაზახეთში ისეთი სიტყვა არის, კოტახპას ბიჭები თუ ნახავენ, მიხვდებიან, მაგრამ ვერ გადავთარგმნი რას ნიშნავს. ქართულად? ქართულად ალბათ, ნუ ეხა როგორ უნდა თქვა გინება, რომელი გიყვარს, მაგრამ ეხა ფეხბურთთან ისეთ ახლოს არის გინება რა, ემოციები და რაღაცა ვერ იკავებ თავს და ალბათ დედის გინება ყველაზე ისა ყველა ქართველისთვის გულის მოსაფხანი ალბათ. შენ საყვარელი სამი სერია? უყურებ სერიალებს საერთოდ? ნუ სერიალებს უყურებ, ანუ ეხა ყველა სერიალი ნანახი მაგ თქვა და ძალიან ისა არა, მაგრამ რამოდენიმე სერიალი ანუ ძალიან მომიწონა და ველოდებოდი გამოდის გამოვიდა შემდეგი სეზონები. ეს არის ქაღალდის სახლი, მეორე არის ძალაუფლება და ადრე უყურებდი გრეის ანატომიას, ანუ სამედიცინო თემებზე არის და რაღაც დამაინტერესა და მაგას უყურებდი. შენ საყვარელი გუნდი და ფეხბურთი? საყვარელი გუნდი, ანუ აი უფრო ბავშვობასთან რომელიც არის დაკავშირებული რაღაცნაირად მილანი არის რაღაც, რატომ ჩემ ცოტა აი სიჭაბუკესთან დაკავშირებული, კალაც რო თამაშობდი ქართველებისთვის ყველასთვის უფრო ის იყო რა, ახლოს იყო მილანი და რაღაცა ის ყველა ფეხბურთელი რო იცი, ან მილანი რაღაც, ანუ ესეთი ის არ მაქვს გაფანატება რო რაღაც აი ყველა თამას რო უყურებენ და რაღაცა აი ყველა ისიციან ტრანსფერი და შიდა სამზარეულო ლამის და რაღაცა ეგრე არ ვარ, მაგრამ მილანი რაღაცნაირად ის არის ჩემთვის, აი იმას იწევს რა. და რა თქმა უნდა ზლატანი რა სტილით, ანუ აი იმ სტილით კი ზლატანი არ ჩამომواردება რა ესე ვთქვი. რომ იცოდეთ რა. წავედით, აბა მზათხა? რისთვის? ერთიც. არა, ერთი გააჩერე ჩემი. ზარიშვილი. გასვლადება ყაზახეთის ჩემპიონატის საქართველოს ჩემპიონატის. ალბათ აქვთ იმათ აქვთ ყაზახებს აქვთ უფრო მეტი ასე ვთქვათ რესურსი, რომ ჩამოიყვანონ კარგი ფეხბურთელები და ლეგიონერები, ხა ისეთი ლეგიონერები ჩამოყავთ, რომ საქართველოში ვერ ჩამოვა რა, ხა კი გულსადგენია რომ ამას ვამბობ, მაგრამ რეალობაა რა, ხა იქრო ლეგიონერები არიყვნენ, ის ჩემპიონატი ბევრად დაბალ დონეზე იქნება, ლეგიონერები ბევრს წევენ დონეს და ის ლეგიონერები უბრალოდ ჩვენთან ვერ ჩამონენ, ფიზიკურად გამორიცხულია და ეს ალბათ ყველაზე დიდი სხვაობა არის. Ну, ეხა ფინანსურად რა თქმა უნდა, ეხა საქართველოსზე უფრო ძლიერია ყაზახეთი ფეხბურთში მაგრამ ალბათ ურთიერთ გადამულია ჯაჭურად რა, ეგ ფეხბურთელი ხა ფეხბურთის და ფინანსების გარეშე ვერ ჩამოიყვან რა. ეს არის ყველაზე დიდი სხვაობა თორეა, ჩვენ რო ფეხბურთელები ყავს აი საქართველოს ჩემპიონატში რო თამაშობენ ბელჯიელ მიდგომს და ეხაც ვიტყვი რომ
ეგეთი ფეხბურთელები, რავი, ყაზახეთის ჩემპიონატში ბევრი თავისუფლად ითამაშებს, რა, ძალიან ბევრი ისეთი ნიჭიერი ფეხბურთელები ყავს ეროვნულ ჩემპიონატში. უბრალოდ ის მოხდა იქ და არა აქ შესაძლებლობა სიტყვაზე იმ მომენტში რომ წავიდეს, ანუ ვიღაცა არ იცნობს უბრალოდ მას. არ იცის ახლა აგენტი რა შეთავაზებს, არ იცის მარტო ახლა ვიდეოთი და რაღაცა ძნელია რა. და თავისთავად არ გამოდის. უწევს საქართველოსში თამაში თორედ. აი ჩვეულებრივად ითამაშებდა რა ბაზხეთის ჩემპიონატს. ახლა მოგეწურა კონტრაქტი. რა ჩემპიონატებიდან არის შენ მიმართ დაინტერესება? ანუ კონკრეტულად ეს საუბარი არ ყოფილა რა, რაღაცა იმიცოდე რომ აი ამ გუნდს დიდი დაინტერესება აქვს, აი ამ გუნდში, ანუ არის დაინტერესება, მაგრამ სერიოზული საუბარი არ ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ არ ვჩქარობთ რა, ესე რომ ვთქვათ რა, იმიტომ რომ ვარიანტები არის რაღაც და მელოდებით კონკრეტულად რომელი კიდე უფრო უკეთესი ხوار გამოჩნდება და რომელია ჩვენთვის უფრო მისაღები, ამიტომ ესე არ გვისაუბრია რომ აი ხელფასი განგვეხილა და რაღაცა ესეთ საუბრები არ ყოფილა და ისე დაინტერესება ხა რა თქმა უნდა ყაზახეთში მიცნობს უკვე ყველა გუნდი ყაზახეთიდან, ანუ არის ინტერესი რამოდენიმე გუნდიდან, არის რუსეთსაც არის საუბარი რუსეთის ჩემპიონატზე და არ არის გამორიცხული, რავი, კორეაშიც მიხილოთ. ო. ანუ აი კონკრეტული არ არის რა, უბრალოდ აი ეს ჩემპიონატები შემილია, რომ თქვა, რომ აი შეიძლება იქ ვითამაშო, შეიძლება იქ ემირატების თემაც არ არის გამორიცხული, მაგრამ აი ამ ამაში არის რა, ხა ის რომ თვითონ გუნდებიც ლაგდება, ბიუჯეტები უმტკიცდება ყველას რაღაცა და ალბათ რომ დაალაგდება ეს სიტუაცია, მერე ისინიც და ჩვენც უკვე გარკვეულები ვიქნებით რა და როგორ რა. ძალიან მაინტერესებდა უნდა კითხო, ვინა შენი აგენტი, ვინ გეხმარება ამ ტრანსფერთან დაკავშირებით? ეხა კონკრეტულად ამ მომენტში მუშაობ დავით ყენია იყო, რომელიც რომელთანაც ერთად მუშაობს და მუშაობდი და ნიკა არის ხაბეიშვილი, მანამდე ჯუღელი იყო, მამუკა ჯუღელი და რევას ჩელება. რომელი სპორტსმენი იქნებოდი ერთ-ერთი? რონალდო ალბათ, აი აუცილებლად. რატო? ანუ ძალიან მაინტერესებს, ანუ აი კი ხა რამდენი რაღაცა ინტერნეტში დევს რა, რასაკეთს როგორც, მაგრამ აი კონკრეტულად მაინტერესებს რა, აი დაჟე ას ფიქრობს რომ როგორ ცხოვრობს, აი ფეხბურთის მიმართ, აი 20 რამდენი წლის არის და როგორ ინარჩუნებს იმ პროფესიონალებს, ამდენი ნაშოვნი აქვს, ამდენი არ ბეზრდება და როგორ აი ეს სიყვარული და ის აი მაინტერესებს აბსოლუტურად ყველაფერი, აი ვარჯიშები, რას ვარჯიშობს, რა სჭამს, ანუ ის საინტერესო. საინტერესოა მაგ თვალსაზრისით რა. შენი აზრი მაინტერესებს ეროვნულ ნაკრებში. ქართველი უნდა დაინიშნოს თუ უცხოელი? ანუ რა თქმა უნდა, კარგია ქართველი რო არის მწვრთნელი ნაკრების, იმიტომ რომ ნუ საქართველოს ნაკრებია და ქართველი მწვრთნელი არის, ანუ ბიჭებთანაც რაღაცა, ანუ სხვა თემაა რა, უფრო კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი აზრით ეხა რო იყოს უცხოელიც და თავის საქმეს აკეთებდეს როგორც საჭიროა და ასე შემდეგ, რა, არანაირი პრობლემა არ არის, ანუ არ ვამბობ რომ არ შეიძლება და რაღაც. უბრალოდ კარგი იქნება, რომ სიტყვაზე იყოს ქართველი. ბაბო, ბევრი პატარა ბავშვი გიყურებს. უმეტეს ფეხბურთელები არიან დარწმუნებული ვარ. რას ურჩევდი? ფეხბურთელები თუ არიან და, ნუ სპორტში ზოგადად, რა ვიცი, ანუ ყველაფერი უნდა დათმონ რა, თუ უნდათ რომ რამეს მიაღწიონ და თავის მიზანი რაც აქვს დასახული. არავის და არაფერს არ უნდა მიცენ უფლება, რომ იმ მიზანში ხელი შეუშალოს და პირველში თავისთავმა არ უნდა შეუშალოს ხელი, რომ რაღაც სხვა რაღაცები უფრო წინ დააყენოს, ვიდრე თავისი მიზანი და ფეხბურთი და აუცილებლად ძალიან ბევრი შრომა და ვარჯიშია საჭირო. ჩემი რჩევა არის, რომ აი ეს ყველაფერი გაითვალისწინოთ. მოვედით აგერ ჩემი პატარების ოჯახი. გაგაცნობთ, წამოდით. ჩემ
გაიხსნა. ბაბო, როგორ თვითონ შენ საყვარელია, ხო? კი, ანუ ყოველ წელს აკვარო მაგაზინი მყავს, თვითონ მომწონს ადგილმდებარეობას, არ არის ძალიან შორს, თოვლი სულ არის, თოვლი ძალიან მიყვარს და აი ოჯახთან ერთად სულ აკვარ ხოლმე რა ყოველ ზაფხულშიც, ზამთარშიც ახლობლები და მაგაზები მყავს აქ და შეიძლება ამოსული ხოლმე. ლობო, დიდი მადლობა, რომ შეხვდით. პირიქით მადლობა, რომ ესეც საქმეს აკეთებთ. მართლა ფეხურს ნამდვილად ჭირდება შენაირი ხალხი და შენაირი საქმე, რასაც შენ აკეთებ დღესდღეობით. პირიქით მადლობა. თუ მოგეწვათ ეს ვიდეო, არ დაგავწოთ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი.